მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ჩვენთვის უკვე ნაცნობი წრიული ტარო. აი ეს ტარო, აი ესეთი. აი ესეთი. წრიული ტარო ასეთ თემაზე. Როგორ ხედავს ტაროს კარტი? Ცვლილებებს თქვენს ცხოვრებაში, სასიკეთო ცვლილებებს, მხოლოდ სასიკეთო ცვლილებებზე ვისაუბრებთ. Ნახოთ აბა, და იცით რა არის, შეიძლება გაფრთხილებებიც გითხრათ, რა გაფრთხილებებიც წამოვა კარტიდან. Წალქვეშა დინებები, რაც უნდა იცოდეთ, რასაც გირჩევთ ტარო, რომ ესე მოიქცეთ, რას ითხოვს თქვენგან, აი ესეთნაირად. Ვისი თქმა სურს სამყაროს თქვენთვის ტაროსენით? Ნახოთ აბა, შევხედოთ ერთი, როგორ ხედავთ თქვენ. Მოდით ორ ვარიანტად ან სამ ვარიანტად გავშალოთ. Სამ ვარიანტად გავშალოთ, რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ეს იქნება თქვენი, რომელიც მიესადაგება თქვენ სიტუაციას. Შეიძლება არც ერთი ვარიანტი არ მიესადაგოს, შეიძლება სამივე მიესადაგოს, ან თითო-თითო საკითხი, მაგალითად თითო-თითო საკითხი სამივე ვარიანტიდან, ესეც შეიძლება. Და გაითვალისწინეთ ეს ინფორმაცია, როგორც რჩევები. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგხდით აი ესეთი ვიდეოები. Ესე იგი, როგორ ხედავს ტაროს კარტი ცვლილებებს თქვენს ცხოვრებაში, სასიკეთო ცვლილებები? Შევხედოთ. Სამი ვარიანტი. პირველი, მეორე, მესამე. Ну, შეგიძლიათ ჩაიფიქროთ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ მაინც სამივე ვარიანტს უნდა მოусმინოთ. Რომელი ვარიანტიც უფრო მიესადაგება თქვენს არსებულ სიტუაციას, აი ეს იქნება თქვენი. პირველი ვარიანტი. Საუბრობთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი ცვლილებებს თქვენს ცხოვრებაში. Ცვლილებებს თქვენს ცხოვრებაში. Ნახეთ, როგორ მოლოდინის რეჟიმში ხართ. Რაღაცას ელოდებით, რაღაცას სიკეთეს ელოდებით, დაღლილი, დაგანწული, სევდიანი. Და იცით რა არის, რაღაცა დროის ფაქტორია. Დროის ფაქტორი, რაღაცა პერიოდი უნდა გავიდეს. თქვენ უფრო ადრეც ელოდებოდით ამას, უფრო მოკლე პერიოდში, მაგრამ არ მოხდა იმ მოკლე პერიოდში და ამიტომ შეიძლება ცოტა რაღაცა გაზვიადდეს, ცოტა გაიწელოს დროში, მაგრამ აუცილებლად მიიღებთ თქვენ ამ შედეგს. Აბა ვნახოთ შედეგის მიღება, როცა იქნება. Როცა იქნება. Ესე იგი, ეს თქვენი, თქვენკენ როგორ ჩანს. Ხო, წყალქვეშა დინებები. Წყალქვეშა დინებები, ცოტა ასეთ გაფრთხილებასავით გიგზავნით ინფორმაციას, რომ იმოქმედეთ ჭკვიანურად, წინ დახედულად, რომ ესე იგი გონივრულად, რომ არ გააფუჭოთ სიტუაცია, ხო? არ გააფუჭოთ, იმიტომ რომ არის რაღაცა ისეთი, რიტყვიან, ჩასაფრებული უარყოფითი ენერგიები, ასე ვთქვათ, დემონების სახით, რომლებიც არიან რა, მოკლედ, აი ამ გზაზე არიან ჩასაფრებულები, უარყოფითი ძალები. აბა ვნახოთ, როგორ გაივლით თქვენ ამ გზას. Როგორ გაივლით თქვენ ამ გზას. Იცით, რომ გონიათ, რომ დაუშვათ, დასრულებულია ეს ამბავი, ხო? არ არის მასე. არის აქ პერსპექტივა, არის აქ, ასე ვთქვათ, ნიშანწყალი, რომ იქნება, შედეგს გამოიღებს ეს რაღაც. Რაღაც, აი რაც უნდა მიიღოთ თქვენ, ნახეთ, აი აქ ჩანს ესეთი მე7, შვიდიანის მონეტები. შვიდიანის მონეტები, ანუ მოლოდინის რეჟიმში ხართ თქვენ, რომ როდის დადგება აი ეს თქვენი ნანატრი დღე, ნანატრი წუთი. Რაღაცა მომენტებში თქვენ იმედიც კი გაქვთ გადაწურული, რომ არა, არ მოხდება ეს და რაღაცა, მაგრამ აუცილებლად დადგება ეს მომენტი, იმიტომ რომ აქ ამოვიდა ხუთიანის თასები. Შემდეგ ვნახოთ აბა, ნუ რა პერიოდი დავასახელოთ. რა პერიოდი დავასახელო? 4 თვე მაგალითად, აბა 4 თვეში ვნახოთ. 4 თვეში თქვენ
4 თვეში თქვენ აი ამ რაღაცა, ესე იგი სასიკეთო ცვლილებებთან დაკავშირებით. Მე მხოლოდ საუბრობ სასიკეთო ცვლილებებზე, სხვა არ გვაინტერესებს, სხვა არ განიხილება. Ნახოთ აბა, სასიკეთო ცვლილებებთან დაკავშირებით, რაც თქვენკენ მოდის. Თქვენ ეს ამბავი, აი, რაც უნდა მიიღოთ, ხო? Მიიღებთ დიდ სიბრძნეს, დიდ გამოცდილებას. Და შეიძლება ითქვას, რომ რაღაცას აღმოაჩენთ საკუთარ თავში და აი როგორც დაკარგული ადამიანი, გზასაცდენილი ადამიანი, ხო? Მაგალითად, აი ამ გზით უნდა იაროს, მაგრამ მიდის აი ამ გზით. Არადა ეს გზა მისი. Თქვენ კი აცდენილი ხართ გზიდან, აი ამ გზით მიდიხართ. Აი ეს სიტუაცია, რომელ სიტუაციასაც გეუბნებით, რომ შეცვლისმეტყვი თქვენ ცხოვრებას რადიკალურად. ეს სიტუაცია თქვენ დაგაბრუნებთ აი თქვენს გზაზე. Თქვენს ნორმალურ, მშვიდობიან გზაზე. Და რაღაცას მიხვდებით. Რაღაცას ძალიან აი სულიერად დამშვიდდებით, იცით? Სულიერად დამშვიდდებით. Აბა შევხედოთ თქვენი სულის მდგომარეობას, როგორ ხედავს ტარო, აი ამ ცვლილებებთან დაკავშირებით. ცვლილებებთან დაკავშირებით. Კი ბატონო, არის მღელვარება, ეს ყველაფერი უნდა ჩაქრეს და აქ ჩანს თქვენი აქ ჩანხართ თქვენ, ესე იგი ეს როგორ არის? Ხო, აქ ჩანხართ თქვენ როგორც წარმატებული ადამიანი, რაც გინდათ, რაც გსურთ, იმას თქვენ მიიღებთ. Მიიღებთ თქვენი მხნეობა ჩანს, თქვენი ენერგია ჩანს, აი ნახეთ, შეხედეთ, სამიანის კვერთხები. თქვენი ენერგია ჩანს, თქვენი მხნეობა და თქვენი იმედი, რაც თავარია მომავლის იმედი. Აი ეს რაღაცა სიტუაცია, რომელიც ერთგვარად ცვლილებების სახით შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ეს მოგცემთ ცხოვრების იმედს. ძალიან კარგი. სურვილების ასრულება სამი კვერთხია. Sami kvertxe da sami kvertxe sartot kvertxebi aris energia survilebis miqceva chanafikris miqceva ai pirveli varianti esetia meore varianti nakhot aba meore varianti isis rogor khedavs taros karti tsvilebebs tkens tskhovrebashi sasiketo tsvilebebsebs saubrobt sasiketo tsvilebebsebs saubrobt ak chas 6-ianis monetebi khvtis madli როგორ ხედავთ თქვენ ახლა ნახოთ. Რაღაცაზე ფიქრობთ, ხო? Რაღაცაზე ფიქრობთ და აი ემოციური გარღვევა ჩანს თითქოს. Რაღაცის მოლოდინში ხართ თითქოს. Აი მოკლედ მოგბეზრდათ ეს სიტუაცია და უკვე გაღიზიანებული ხართ, რომ აი რა იქნება, როგორ იქნება, რანაირად იქნება და მოდით ნახოთ რანაირად იქნება და რას გთავაზობთ სამყარო. რას იახლებით მოდის ტარო. ესაა ტაროს ინფორმაცია. Აქ ჩანს თქვენი წარმატება. Რაღაცა მიმართულებით. Რაღაცა მიმართულებით, ეს არის წყალქვეშა დინებები, რომელიც დღეს თქვენთვის არ არის ცნობილი. დღესდღეობით არ არის თქვენთვის ცნობილი, აი ეს მოდის მომავლიდან. ცვლილებების სახით. რაღაც აი სიმაღლეზე ჩანხართ, იცით? თითქოს რაღაცა რაღაცას აღწევთ. Შეიძლება ეს იყოს ახალი სამსახური, შეიძლება იყოს თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა. Მოკლედ, აი გამართული ხართ როგორც ну, როგორც აი რაღაცა ძალაუფლება გაქვთ, რაღაცა არის რა. ხელმწიფე კვერთხების ხელმწიფეა ეს. კვერთხების მეფე. ენერგია მხნეობა, რაღაცა დაცვა კიდევ. შეთეშორის მაგიური სიძლიერეც გაქვთ, რაღაცა მაგიური გაქვთ რაღაცა ესეთი ძალა, რაღაცას ფლობთ. რაღაცას ფლობთ, რაღაცა ცოდნას ფლობთ თქვენ. მესამე ვარიანტი, აბა ნახოთ შევხედოთ. ა, ჯერ მეორე ვარიანტი არ დამთავრებია ხო? მეორე ვარიანტში რა მოდის თქვენკენ, აბა რა ცვლილებები, რა რადიკალური ცვლილებები მოდის თქვენკენ, გარდა იმისა, რომ თქვენ ჩახართ აქ გაძლიერებული. რაღაცა მაგიურ ცოდნას ფლობთ. არ ვიცი რა არის ეს. აი აქ ჩანს ესეთი, ესე იგი თქვენ მხარეს აი ამ ზონაშია, ხო? აი ეს დახრილი. რაღაცას გირჩევთ ტარო. აი როგორც გამოწვევა, აი ასე, გამოწვევა რომ იყო თქვენმოქმედი. რაღაცას ითხოვს, რაღაცა უნდა გაიიყოთ, რაღაცა უნდა გასცეთ. შეიძლება ეს თანხა,
მოკლედ აი თითქოს საერთოდ თანხის მიღება გაცემა ეს უნდა იყოს ბუნებრივად. ეს არის ერთი ციკლი. Მარტო მე კი არ უნდა ფიქრობდეთ და ეგოისტურად კი არ უნდა იყოთ, არამედ რომ მიიღებთ რაღაცა პროცენტული უნდა გასცეთ კიდევაც. Რაღაცა აი ქველმოქმედებაში მაგალითად ეს არ ითვლება იმას, რომ იმაში რომ მაგალითად ოჯახს მოახმაროთ, ეს ისევ თქვენი მოხმარებაა, რომ თქვენ მოიხმართ. Არა, ეს სრულიად უცხოზე, სრულიად უცხოზე. Აი მაგალითად მოხუცა თავში საფარზე, ან ქუჩის ცუგების რაღაცა კვებაში, აი რაღაცა ის სასიკეთო, რომ აი გასცეთ, იცით რა, რაც ჩაგეთვლებათ თქვენ მადლიერებად სამყაროს წინაშე. თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება, დიდი ბედნიერება, შეხვედრა საყვარელ ადამიანთან გელოდებათ. შეიძლება ფიზიკურად შეხვედრა არა, მაგრამ საუბარი. საუბარი და ამასთან დაკავშირებით კიდევ ამის პარალელურად რაღაცა ფინანსური სიკეთეებიც. ეს მეორე ვარიანტი. მესამე ვარიანტი აქ ჩანს გენაცვალე თასების მეფე. თასების მეფე გამოჩნდა. ეს არის გრძნობები დახსავსე პიროვნება. და ვნახოთ რა ცვლილებები იქნება თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ თქვენ თვალწინავთ შეხავ რომ არ გეგონოთ რომ რაღაცებს ვალაგებ აქ. Თუნდაც დავალაგო, ეს მაინც საჯარო გაშლა. მე გარანტიას მაინც ვერ გაძლევთ, რომ აბსოლუტურად ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. ეს თქვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ, რომელი ინფორმაცია არის ახლოს თქვენს არსებულ სიტუაციასთან. მე თქვენ ვერც ხედავთ, თქვენი ხმა არ მესმის. აი ესე, ვარაუდით ვსაუბრობ, ვარაუდით ვსვავ შეკითხვებს. ძირითადად იმ შეკითხვებს, რაც ძირითადად აინტერესებს ხალხს. Personalurat aros gasla sul sva ramia. Rotsa personalurat esaubrebi adamias misi khma gesmis. Video chartvis dros mis gamokhedvas khedav. Itsit ai am dros energiebis gatsvla gamotsvla khteba, itsit. Chven qvelani khom ert informatsiul velshi vart chartuli. Visats vesaubrebit kho misken midis energia da aseve misgan modis chemken energia. Და ენერგიებს ვცვლით ერთმანეთს. ენერგიების გაცვლა გამოცვლასთან ერთად ინფორმაციებსაც ვცვლით. ხომ გესმით? აი ასეთნაირად. ეს უკვე სხვა თემაა პერსონალურად დაროს გაშლა. Და როცა მე ვერ ხედავ თქვენ, ვარაუდით ვსაუბრობ. ვარაუდით რომ აი ვიღაცა რაღაცას დაიჭერს, რაღაცა ინფორმაციას მიუსადაგებს თავის ცხოვრებას და აი ეს არის, მორჩა მეტი არაფერი. თუმცა ბევრი ამბობს, რომ ჩემზე რეზონირდა. აი ესე მეგონა რომ ჩემზე საუბრობდით, ბევრი ამბობს ამას. ხო, აი ეს მესამე ვარიანტი ვარ ახლა გაჩერებული. როგორ ხედავს ტაროს კარტი, ცვლილებებს თქვენს ცხოვრებაში, სასიკეთო ცვლილებები ასეთ ჩანს, ჩემო კარგო, ჯერ თქვენ ჩანხართ გრძნობებში. ძალიან დიდ გრძნობებში სიყვარულით მთვრალი ადამიანი. აბა ვნახოთ, ნამდვილად სიყვარულით მთვრალი ადამიანი. რას აკეთებს, როგორ აკეთებს, უკვე აზრზე რომ არ ხართ. შეიძლება ბევრი შეცდომებიც დაგიშვიათ და შეიძლება კიდევ დაუშვათ შეცდომები. აბა შევხედოთ, აი ეს შეცდომები, როგორ ხედავთ თქვენ სამყარო, როგორ ხედავთ აი ამ შეცდომების ფონზე. რატომ გონიათ თქვენ თქვენი თავი ძალიან ისეთი ძლევამოსილი და ძლიერი, როგორც იმპერატორი ისე ამოხვედით. როგორც იმპერატორი ისე ამოხვედით, ну, იცით რა არის? თქვენ ჯერათ საკუთარი თავის, რომ თქვენ შეგეძლიათ და სხვას არაფერი არ შეუძლია. რომ თქვენ შეგეძლიათ ყველაფერი, ასე არ არის, ჩემო კარგო, სამყაროს არ უყარს ესეთი ამპარტავანი ხალხი და თავისავში დაჯერებული ხალხი, სასტიკად არ უყარს სამყაროს. სამყარო მოვლენს ხოლმე ასეთ ადამიანებს ძალიან ისეთ დაავადებებს, მაგალითად როგორიც არის, ну, რა ვიცი, სიმსივნებიდან დაწყებული, ინფარქტით დამთავრებული. ამიტომ იყავით თავმდაბალი და ნუ ეჭიდავებით სამყაროს რა. ნუ ეჭიდავებით, გაწონასწორდით. აბა ვნახოთ თქვენკენ რა მოდის. თქვენკენ რა მოდის. აქ ჩანს ეს ბაჟების მონეტები. Ну, აქ ჩანს ესეთი გრძნობებით აღსავსე ადამიანი, მისი ნაბიჯები და ასე შემდეგ. იცით, ეს გრძნობები ძალიან დიდ ენერგიას გაკარგვინებთ თქვენ, ვინც ფიქრობთ, რომ აი ხლა თქვენზე ვსაუბრობ. ეს გრძნობები უზარმაზარ ენერგიას გაკარგვინებთ და
გაუფრთხილდით ამ უნივერსალურ ენერგიას, კოსმიურ ენერგიას, ღვთის მადლს, რომელიც მოდის თქვენთვის, რომლის გარეშეც ერთი წამიც ვერ ვიცოცხლებდით. გესმით? Ერთი წამიც ვერ ვიცოცხლებდით. Ეს არის ღვთიური ენერგია. Ენერგეტიკული არხებით ჩვენ ვღებულობთ ამ ენერგიას კოსმოსიდან. Arada tkven tkveni grznobebit, tkveni pikrebit, ai pirdapir kargavt ai am energias zalyan didi dozit. Vnakhot aba erti ai am mesame variantze ragats ar momtsons es situatsia, imito ro nakhet 7 anis tskhnebi amovida energiebis gargova. Shevkhetot aba ramodis am adamianisken, ramodis. Ramodis ikneb ramesikete, iseti rami kargi ra. Chem kholot pozitivze vsaubrobt, kholot pozitivi mainteresebs am adamianistvis da tkventvis, kholot pozitivi. Isit ak amodis eseti situatsia, rom tkven gadikhart ai am situatsiidan. Gadikhart am situatsiidan da tkventvis samqaro gzavnis dit sulier simshvides. Nu ragatsa, ragatsnairat balansdeba, isit tkveni mdgomareoba. Es gasla იცით როგორ რაღაცა თითქოს მიიღებთ რაღაცას თქვენსას ამ სიტუაციიდან მიიღებთ რაღაცას თქვენსას და გადიხართ. აი ნახეთ. რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში ერთი პერიოდი. Ერთი პერიოდი მთავრდება თქვენ ცხოვრებაში ძალიან ისეთი ჭკუის მასწავლებელი, სასწავლებელი პერიოდი. მიიღეთ ეს როგორც სამყაროს მიერი გაკვეთილი. Certo, ჩვენი ცხოვრება ხო განსაცდელებით არის სავსე. ჩვენი ნაბიჯები. ნაბიჯებს ჩვენთვის მოაქვს ხან ხან ტკივილი, ხან სიხარული. შეცდომებს ვუშვებთ ყოველთვის, ყოველთვის, იმიტომ რომ ცდუნებები შეიძლება იყოს თქვენ აი როგორც მახე ისე დაგებული ყოველ ნაბიჯზე. ამისათვის საჭიროა მეტი სიფხიზლე, მეტი გონიერება, მეტი სიფრთხილე. ხო. Ai ac samive variant și țit aris xna. Radkma unde adamiene bisus aris xna, ramde întâi xna oveltvis aris. Esu cu tviton adamian zi adamog idebuli, ubraut man unda moin domos. Rom gadarces. Man unda moin domos, rom sorgzas dau brundes da, is auțilibat gadarceva, is auțilibat da brundeva. Unda igos neba. Neba unda igos pe velrikși. Da cu ala peric argatic neba. Ai seti igo cveni trevandili saubari. Ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. თქვენთვის გაიშალა წრიული ტარო და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს ცხოვრებაში ცვლილებებს, სასიკეთო ცვლილებებს. სასიკეთო ცვლილებები, რომელიც ხშირ შემთხვევაში ფიზიკურათაც ჩვენს ფიზიკურ გადარჩენას უწყობს ხელს და ეხმარება. სასიკეთო ცვლილებები ფიზიკურ გადარჩენას. Ასე რომ სასიკეთო ცვლილებები მარტო ის კი არ არის რომ რაღაცა უძრავი ქონება ვიყიდოთ და ლატარიაში მოვიგოთ თანხა და ასე შემდეგ. სასიკეთო ცვლილებები არის ის რომ გონება ჭკუას მოვეგოთ, ჭკუას რაღაცა განსაცდელის საფუძველზე ჭკუას მოვეგოთ და დავუბრუნდეთ ჩვენს კალაპოტს. აი ეს არის სასიკეთო ცვლილებები ისევ ჩვენთვის, ჩვენი გადარჩენისთვის. Ასე რომ მიიღეთ ყველა განსაცდელი, მიიღეთ ყველა სანერვიულო, როგორც რაღაცა პერიოდი, რომელიც ასე ვთქვათ, რაღაც გაკვეთილია თქვენთვის, თქვენი სულიერი განვითარებისთვის. უნდა მიიღოთ ეს გაკვეთილი, უნდა მიიღოთ. Მოკლედ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ, დააწკაპეთ ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ თითოეული თქვენი ლაიქი, თითოეული თქვენი მოწონება. Აუცილებელია პირველ რიგში თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.